BMG-ს ექსკლუზივი მაქტიკომის მფლობელი კომპანიები საქართველოსგან 154 მილიონი დოლარის გადახდას მოითხოვენ. ამის შესახებ არბიტრაჟულ დავების შესახებ იუსტიციის სამინისტროს მიერ BMG-სთვის გამოგზავნილ ოფიციალურ დოკუმენტშია საუბარი. BMG-ს მთავარი რედაქტორი თელარა გელანდია განაგრძობს თემას ის ბოლო 10 წელიწადში საქართველოს წინააღმდეგ დაწყებული საინვესტიციო დავების შესახებ. მონაცემებს 4 თვის განმავლობაში ელოდა თელარას აღმომშვიდობის. აღმომშვიდობის ბექა. ბექა პირველ რიგში მინდა აღვნიშნო რომ როდესაც მხოლოდ საინვესტიციო არბიტრაჟო დავების იურიდიულ მომსახურებაზე მთავრობამ ბოლო 10 წელიწადში 161 მილიონი ლარი დახარჯა და წლიდან წლამდე მზარდია ეს რიცხვი, ფიქრობთ ვიმსახურებთ, ვიცოდეთ უფრო მეტი რომელი ინვესტორი და რატომ გაიქცა არბიტრაჟი? რადგან ამ თანხას ვიხდით გადასახადის გადამხდელებ. ცხადია სრულად გეთანხმები თელარა, საინტერესოა რამდენი დავა ჯამში, რამდენი მოვიგეთ, რამდენი წავაგეთ და ასევე რა ვიცით მიმდინარე დავების თაობას. 24 საინვესტიციო დავა 10 წელიწადში. უფრო სწორედ ამ სიაში იუსტიციის სამინისტრომ რატომღაც 2005 და 2008 წლებში დაწყებული ორი დავაც გაურია. ამ 24 დავიდან კი როგორც სამინისტრო ირწმუნება 6 დავა არის საჯარო, დანარჩენი კი კონფიდენციალური, ანუ 18 დავის დასახელებაც კი არ გაგვიმხილეს, ამიტომ იანვრის ბოლოს ჩვენ მორიგი ოფიციალური წერილით მივმართეთ იუსტიციის სამინისტროს და მხოლოდ მაისის ბოლოს მივიღეთ პასუხები რამდენიმე დღის წინ. ამჯერად ჩვენი ინტერესი საგანს წარმოადგენდა მიმდინარე საჯარო დავების ფარგლებში, რომელთაც ახლა ეკრანზეც ნახავს მაყურებელი, არბიტრაჟში წასული ინვესტორები რამდენი მილიონის გადახდას ითხოვენ საქართველოს სახელმწიფოსგან. მიუყვეთ თანმიმდევრობით და დავიწყოთ მაქტიკომით, რა არის დავის საგანი, რის გამოც ინვესტორი სახელმწიფოსგან 154 მილიონ დოლარს ითხოვს. ბეთ, ამის გაგებას ბუნებრივია შევეცადეთ, მაგრამ დავის საგანი ჯერჯერობით ჩვენთვის უცნობია. მაქტიკომში გვითხრეს, რომ დავის მხარეს უშუალოდ მაქტიკომი არ წარმოადგენს, საუბარია ამ კომპანიის მესაკუთრეებზე, ამიტომ კომენტარს თბილისში არაკეთებენ. ვიცით მხოლოდ ის, რომ დავა 2020 წელს დაიწყო. რაც შეეხება სხვა საარბიტრაჟო დავების შესახებ ინფორმაციას, საჯარო დავებს შორისაა ინტერრაო საქართველოს წინააღმდეგ, რომელზეც შარშან ცნობილი გახდა, რომ სახელმწიფომ დავა წააგო და 80.5 მილიონის გადახდა დაგვეკისრა. მაშინ მთავრობაში თავი იმით დაიმშვიდა, შეიძლება ითქვას, რომ ბევრად მეც ითხოვდა თელასის 75%-ის მფლობელი კომპანია 210 მილიონ დოლარზე იყო საუბარი და მაშინვე თქვა იუსტიციის სამინისტრომ ისიც, რომ გადაწყვეტილებას სახელმწიფო გასაჩივრებდა. 2018 წელს დაიწყო ასევე დავა ომეგა ჯგუფის მფლობელმა ბიზნესმენმა ზაზა ოქუაშოვმა საქართველოს წინააღმდეგ და ის ითხოვს 328 მილიონ დოლარს. საერთაშორისო არბიტრაჟში ასევე ორი დავა ანაკლის პორტის საკითხზე, შეიძლება ასე ითქვას, ანაკლის განვითარების კონსორციუმის საქართველოს წინააღმდეგ და კონსორციუმის ერთ-ერთი აქციონერი ბობ მეიჯერი საქართველოს წინააღმდეგ სასარჩელო მოთხოვნა დაახლოებით პირველ შემთხვევაში 1.620 მილიონი დოლარი და მეორე შემთხვევაში 64 მილიონი ამერიკული დოლარი. და კიდევ ერთი დავა, რომელიც ასევე 2020 წელს დაიწყო, არის ნასიფ ჰასანოვი საქართველოს წინააღმდეგ, ესეც საინვესტიციო დავა ბუნებრივია. ჰასანოვი კავკასუს ონლაინის 100%-იანი წილის მფლობელია. ჯერჯერობით ამ დავაზე მოსარჩელეს როგორც სამინისტროდან მოგწერეს, არ დაუკონკრეტებია ზიანის ოდენობა, ანუ არ ვიცით რამდენ მილიონს ითხოვს ინვესტორი კომპანიის მფლობელი. იმედი ვიქონიოთ, რომ არ წავაგებთ ამ დავებს და ბევრი ასეული მილიონის გადახდა არ მოგვიწევს გადასახადის გადამხდელებს. იმედია, თუ ვერ მოვიგებთ ამ დავებს, წაგებას საქმის მორიგები დასრულება მაინც სჯობს. ყოველ შემთხვევაში ამას აჩვენებს პრაქტიკა. სხვათაშორის ბოლო 10 წელში მორიგებით სულ 4 საარბიტრაჟო დავა დასრულდა. დეტალები იუსტიციის სამინისტრომ არ მოგწერა და გვითხრეს მხოლოდ ის, რომ მოსარჩელე კომპანიები საქართველოსგან ითხოვდნენ 353 მილიონ დოლარსა და 14 მილიონ ევროს, მაგრამ მორიგებების სანაცვლოდ ქართულმა მხარემ 4-ვე დავაზე ჯამში გადაიხადა დაახლოებით 32 მილიონი ამერიკული დოლარი. თან სამინისტროს წერილში სხვათაშორის ხაზგასმულია, რომ მხოლოდ 31.6 მილიონის გადახდა მოგვიწია. ესე ვიპასუხე წერილობით. ხო, თითქოს დიდი შეღავათია, მაგრამ დღევანდელი კურსით 100 მილიონ ლარზე მეტი კი გამოდის. და ეს არაა მარტო ეს ხარჯი, გარდა მორიგებით დასრულებული დავებისა, უნდა ვთქვათ აუცილებლად, რომ ბოლო 10 წელიწადში ორი დავა საქართველოს საწინააღმდეგო დასრულდა. სამწუხაროდ სამინისტრომ კონფიდენციალობის არგუმენტით ამ შემთხვევაშიც არ გვითხრა მოსარჩელეები ვინ იყვნენ, რომელი ინვესტორი კომპანიები, მაგრამ ერთ საქმეზე საქართველოს დაეკისრა დაახლოებით 9 მილიონი ევროს გადახდის ვალდებული, მეორე დავაზე კი 16 მილიონი დოლარის და 1.1 მილიონი ბრიტანული გირვანქა სტერლინგის გადახდის ვალდებულება. შეიძლება ამის გადახდა უკვე დაწყებულიც არის ბიუჯეტიდან. და ბოლოს თელარა, დღეის მდგომარეობით რამდენი საარბიტრაჟო დავა მიმდინარეა საქართველოს წინააღმდეგ?
4 თვის წინ რომ შევაჯამოთ, როდესაც იუსტიციის სამინისტროს წერილი მივწერეთ, 4 დავა იყო მიმდინარე, მაგრამ სანამ პასუხები მოგწერეს, 2 დამთავრდა. როგორც წერი ამ წერილობით პასუხში, მათგან ერთი საქართველოს გამარჯვებით მოსარჩელემ საქართველოს დაახლოებით 50 მილიონი ლარი უნდა გადაუხადოს. სავარაუდოდ საქმე ხება სამტრედია გრიგოლეთის მონაკვეთების კონტრაქტორს. მეორე დავა კი დასრულდა მორიგებით და როგორც იუსტიციის უწყებაში გვეუბნები, არაფერი გვაქვს თურმე გადასახდელი. რაც შეეხება ორ მიმდინარეს არბიტრაჟო დავას, სამინისტრომ არც მათი ვინაობა გაგვიმხილა, ბუნებრივი არც დავის საგანი ვიცით. მოკლედ, რომ შევაჯამოთ, ბოლო 10 წელიწადში მხოლოდ საარბიტრაჟო დავებში, როგორც დასაწყისში აღნიშნე, იურიდიული კომპანიების დაქირავებისთვის გადასახადის გადამხდელების 161 მილიონი ლარი დახარჯა მთავრობამ, ხოლო წაგებულ და მორიგებით დამთავრებულ საინვესტიციო დავებში კი ათეულობით მილიონი დოლარი და ევრო ხარჯზე. რომ არაფერი ვთქვათ, თითოეული არბიტრაჟში გაქცეული ინვესტორი ნეგატიური სიგნალია ქვეყნის საინვესტიციო იმიჯისთვის. ეს წესით კარგად უნდა ესმოდეს ყველას, ბექა. ეს და არა მარტო ეს ეთყობა ჩვენი FDI ზომასაც, თელარა გელანტია მიმოიხილა არბიტრაჟო დავები საქართველოს წინააღმდეგ. მადლობა მას.